ერთ-ერთი ვინც დახმარებას ღებულობდა ლეო ანთაძე იყო და ნახეთ ახლა რა განცხადება. ისინი არიან გმირები, დიდი პატრიოტები თავის ქვეყნის. საოცარი გონიერი ხალხი, როგორ მეტყველებენ, როგორ მსჯელობენ, რა განათლებულები არიან. არაფერი არ მინატავს. ყველას დედა მოვტყან, ვინც 41-ის ჩემო ხაზი და ვინც არაფერი არ გააკეთა საერთოდ, რომ ეს ნაბიჭურები არ ყოფილიყვნენ აქ. ქორწების დედის ღრა, ცხოველებო, ნაბოძებო, თქვენი დედის ღრის დროა. საქართველო გრუზია არ არის. საბაკა არასდროს არ იქნება. და კატა კოშკა. და მეს ლუკა არასდროს არ იქნება. ჩვენ გვიყვარს ყავის სმა პარიზში და არა ვოდკის, ანუ არაყის ჩელიაბინსკში. ბატონო ლეო, ესენი მეტყველებენ კარგად? ერთი ის იძახდა სუკა არ ვიქნები და სუკა ხარ შვილო და შლუხაც ახარ კიდე რა. და აი ამ გოგონას მინდა უთხრა პარიზიო, პარიზი რო ახსენე, პარიზში ზუსტად რუსული ვოდკაა ყველაზე პოპულარული. ხო და არა რა არის. თუ გაინტერესებთ. არა ეხა ბატონ ლეოს მინდა მივმართო რა. აი და კიდე სხვებსაც ვინც ინტელიგენციის წარმომადგენლები არიან. რატო იხდით, აი რატო ცვლით აი ამ რაღაც რამდენიმე ათას დოლარს ხალხის სიყვარულზე? ქართველი ხალხის მტრები დგას რუსთაველზე. ქართველი ხალხის მტრები. და გამოდიხარ ამხელა ადამიანი და აი ამ ესონე როგორ მეტყველებენ ბოდიში და როგორ მეტყველებენ იგინებიან, იფურთხებიან, რაც გვანან და ესენი არიან საქართველოს წარმომადგენლები. აი ნახეთ ერთ. პირველი დღიდან აქ ვარ, უკვე ბევრი წელია აქ ვარ. ანუ ის როგორც ბევრი ადამიანი აქ და განწყობა მაქვს ის, რომ აი რაღაცა მჯერა, აი მჯერა იმის, რომ მივალთ იმ ნიშნულთან, სადაც რაც არის ხალხის ნება. აი თქვენ მიხვალთ აქამდე ეს ბოლო კადრი აქ. ჩხიბავებამდე. ხო და აი ეს არის პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდობა. ახალგაზრდები როცა გამოდიოდნენ მთავრობის წინააღმდეგ, ეს იყო 78-ში, 56 წელს, ეგ კომუნისტების ვიყავი მე მას შორის. ან 89-ში, ან იგივე სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში, როდესაც ვიბრძოდით ჩვენ. მე არ ვიცი, არავინ ესე ბილკს იტყვაობდა რა. მაშინაც იყო პროტესტი. არავინ არ დღაბნიდა პარლამენტის შენობას და რუსთაველს არავინ არ ანგრევდა. ვერ გავიგე, რო ანგრევთ, ვერ გავიგე, თქვენი ნაყიდია, წადე სახლში და ანგრიეთ რაც გინდათ რა. როგორ შეიძლება, აი მაინტერესებს ეს მოგწონდეს ეხლა რასაც ესენი აკეთებენ რა. ვინა ხართ, რა ხართ, მაინტერესებს და ეხლა ესენი გამოდიან. ექვთიმე თაყაიშვილის საფლავს რომ მიაშარდა. ხო, არა, ჯერ რა უნდა გელაპარაკო? ჯერ არ მოსულან ხელისუფლებაში დასაჭერი ხალხის სიები უკვე გამზადებულია. და ეს ხალხი ვიღაცეები, რომლებიც ეხლა ჩვენ გვიკითხავენ ნოტაციებს, რომ მთავრობას რატო იმაშვებითო თქვენ ნაქებთო, ბოდიში და მართლა რომ მოვიდეს ეს ხელისუფლება, ხო? აი ეს ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ ეს ძალები, მაინტერესებს ერთი თქვენ თუ მართლა სუფთა ადამიანები ხართ, თქვენ გონია გადარჩებით, მაგრამ თქვენ შეკრული ხართ ამ ნაცებთან. ძალიან ბევრი ადამიანის ლუსტრაცია გახდება ცნობილი მეგობრებო. მე სააკაშვილის ხელისუფლების პირობებშიც ვებრძოდი რეჟიმს. და ამის კადრები არ იწვის და უამრავი შეგიძლიათ ნახო, როდესაც გამოვდიოდი ეთერიდან და სახელმწიფო სამსახური დავტოვე 2006 წელს, ჩემი ოჯახი საშიმშილოდ გავწირე, იმიტომ რომ მაშინ ადვოკატს ფასი არ ქონდა, მარტო ადვოკატის ერთადერთი საპროცესოც კიდე არ კეთდებოდა და საპროცესოს აკეთებდა მათთან შერწყმული, ესე იგი ადვოკატები და ადვოკატი იყო მკვდარი ვენოკზე სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში. არავითარი აზრი არ ქონდა მაშინ, თუ მთავრობასთან იმასთან არ იყავი და მე ვიბრძოდი იმ რეჟიმის წინააღმდეგ და დღესაც მე არ მინდა რომ მომიწიოს ისევ მათ წინააღმდეგ ბრძოლა და ამ ხელისუფლებას რა მინუსებიც აქვს, მუდაღა მე დღე და ღამ მაგაზე ვლაპარაკობ ამ სტუდიაში, მე სხვა არაფერს არ ვაკეთებ და არ ვიცი რაში გამოიხატება თქვენი პატრიოტობა რა. ერთი ვერ გავიგე, ჯერ არ მოსულან და ხან ნიკა მელია მიგაჩუხანებთ იქა და ბოდიში მიგაჩმორებთ, ხან ვიღაცა მიგაჩმორებთ და მერე კიდე გამოდიხართ აქა და ლაპარაკობთ იმაზე, რომ რაღაცა მე აი და ისინი და რომ მოვიდნენ და რა, ვინ უნდა მოვიდნენ, მერე სადაც საქართველო საერთოდ იარსებებს? ჩამოთვლიან თან რა, კი ბატონო, აი ხელისუფლებას ჩამოთვლიან ამ შეცდომებს, მერე იტყვიან რომ აი ამიტომ ჩვენ უნდა დავდგეთ რუსთაველზე. რამდენი მოღალატე ყოფილა ამ ქვეყანაზე, მე არ ვიცოდი. ხო, მე ერთი ჩვენ გადაცემა დავიწყეთ იმედის თემით, იცით ალბათ და ესე იგი იმედი ერთი ჭირია, მაგრამ მეორე არის ეს ტელეპირველი არხი. მე ვერ გავიგე ბოლო-ბოლო კაცო, ვერ. რისთვის ბოლო-ბოლო გამორთეთ ეს პირველი არხი ბოლო-ბოლო და იმ ნაცებს ეხლა ვერ ვნახავთ. გადართავ ეხლაც აი გადაცემა შეიძლება მიდის, ყველა დღე ზიან ნაცები. თან ყველაზე ის სასწაული რა არის, იცი? ეგრეთ წოდებული პატრიოტები თუ გახდებიან მაგალითად ნაცები, იმათ იწვევენ. ანუ თუ ნაცი არა ხარ, ან პირველი არხის ეთერში ვერ მოხდები. მერე ეს ჟურნალისტები აიღეთ, კაცო, ერთი ეს სამი გვარი აქვს ამ ვასილი ივანოვიჩ იკოვანი, კიდე რა ვიცი რა გვარის მატარებელი. ზაუტაშვილი, გაქანებული ერთი ნახეთ, აი მოусმინეთ ეხლა 14, 15, აი თარიღების მიხედვითაა დაწყობილი. ესე იგი ყოველდღიურად ბოდიში და აი თვითონ ეს ჟურნალისტი ის სტუმრები ხო აგინებენ ამ იმას, რა ქვია, ქვეყანას. პლუს ესე იგი ეს ჟურნალისტებიც, აი ნახეთ. სოლიდარობა და თავისუფლება მზია ამაღლობელს. სოლიდარობა და თავისუფლება მზია ამაღლობელს. სოლიდარობა და თავისუფლება მზია ამაღლობელს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ახალ ამბებს გაგაცნობთ, შეგახსენებთ, რომ უწყვეტი საპროტესტო აქციების დაწყებიდან 49 დღე გავიდა, ამ დრომდე არავინ არის დასჯილი იმ შავ ფორმებში ჩაცმული პირებიდან, რომლებმაც აქციების დაშლისას სასტიკად იძალადეს მედიასა და მოქალაქეებზე. სოლიდარობა და თავისუფლება მზია ამაღლობელს. ვიდრე დღის ახალ ამბებს გაგაცნობთ, შეგახსენებთ, რომ უწყვეტი სამოქალაქო პროტესტის დაწყებიდან 50 დღე გავიდა, ამ დრომდე არავინაა დასჯილი შავ ფორმებში ჩაცმული იმ პირებიდან, რომლებიც აქციების დაშლისას სასტიკად იძალადეს მოქალაქეებსა და მედიის წარმომადგენლებზე. თავისუფლება და სოლიდარობა მზია ამაღლობელს. ესე იგი, აი ეხლა არა, ეხლა ჩვენ რო ქვეყანა ვიყოთ, აი ეხლა სტუდიიდან ამ კაცმა უნდა გადაინაცვლოს წინასწარი დაკავების იზოლატორში. რატო იცით? შავფორმიანებიო, ესე იგი პოლიციელებზე იძახი შავფორმიანებიო, გესმით? ეხლა ის პოლიციელი აქციიდან რომ მივა სახლში, წამოჯდება, ესე იგი, ტელევიზორთან და უყურებს აი ეს ნაძირალა რო გამოდის და უწოდებს მას პოლიციას კი არა შავფორმიანს. ან ის პოლიციელი რომელსაც სილა გააწნეს იმ დგებუაძეს, შეურაცხყოფა მიაყენეს და დღეს მის ესე იგი დაპატიმრებას ითხოვენ და ეს სოლიდარობა სოლიდარობას უცხადებენ. რატო ესე იგი ეს ეხლა ნაცი ხო მე მინდა მივმართო ამ პირველი არხის ხელმძღვანელობას და საერთოდ ვინც არის რაღაც ამ პიარით დაკავება. ბოლო-ბოლო რა უბედურება ამისთვის ვიხდი მე ფულს, გადასახადის ფულს, რომ ეს ვასილ ივანოვ ჩიქოვანს ერთი 10,000 ლარი გქონდეს ხელფასი? 20,000 იმ ზაუტაშვილს ქონია. რაში ვიხდით ფულს ვერ გავიგე, რომ დღე და ღამე გვწამლოს ამ პირველმა არხმა. აჭარის ტელევიზია უარესია, კიდე ერთი ხუზმიაშვილს მიყავს გადაცემა, საათი არის ის გადაცემა, ერთსაათიანი და მთელი დანარჩენი დრო მთელი ამ ნაცების ხელში არის ეს ტელევიზია. ვერ გავიგე, კაცო, მე ვერ გავიგე, ეს არ არის დივერსია, გამოდის და სოლიდარობას უცხადებს პოლიციელებზე ხელის აღმართვეს, პოლიციელის შეურაცხყოფეს. სახელმწიფო ტელევიზია სოლიდარობას აი ამ მოძალადეებს უნდა უცხადებდეს. ჟურნალისტი გამოდის, ხო, ეს ხო ის არ არის ნაცების ისა წარმომადგენელი. პირველი არხი ჟურნალისტი გამოდის და დღეს 15 და ყველა დღე გამოდის, ამთავრებს გადაცემას სოლიდარობა იმას, აი ამ იმას ამაღლობელს. ეს არის აღმაშფოთებელი და დაამყარ. ბიჭო, ვერ გავიგე, ტრამპი ხო არ ჩამოვა აქათ იმაში პირველ არხზე და ხო არ იტყვის შეცვალეო. ტრამპმა განათლების სამინისტრო დაშალა. ჯანმოდან გამოვდივართო. აი ამ ბოდიში და პიდარასტებს დედას უტირებო. ყველაფერს გავაკეთებ ამერიკაშიო და ჩვენ რატო არ ვაკეთებთ ამ ყველაფერს? ეს გენდერული საბჭოები კიდე არსებობს ისე საკრებულოებში, მაინტერესებს? გენდერული საბჭოები რო გააკეთეს, რატო არ შლით ამ გენდერულ საბჭოებს? ზოგიერთი პარლამენტარი რო იმა წამოშკუპდება იქა და გენდერული საბჭო რა. გენდერული კი არა, დემოგრაფიული საბჭოები შექმენით, როდესაც ჩვენ მდგომარეობა არც თუ ისე სახარბიელოა. და ეს პირველ არხზე დაამყარეთ წესრიგი, ვერ გავიგე. ბორდი მართავს თუ ბორდელი ვეღარ გავიგე ამათ რა.